țicara. Iqo da ara iqora, iqo erti patara biçi. Deda adre moukuda da mamam meore tsoli moiqvana. Dedinatsvali erti avi da ashari khali gamodga, gers dghemuda mtsemda da ცეცხლის კალოში აყენებდა. Ბიჭს ერთი ხარი ჰყავდა, სახელად ციქარა ერქვა, ძალიან უყვარდა. ყოველდღე მინდორში დაჰყავდა. დაბინდებამდე აძოებდა, აბანავებდა, ჩრდილში ასვენებდა, რომ სიცხეს არ შეეწუხებინა და მისი მოვლით თვითონაც ერთობოდა. დედინაცვალი კი არ აცხრებოდა, გერის თავიდან მოშორება უნდოდა. Სხვაფრივ რომ ვერას გახდა, ადგად ერთხელ თავი მოიავად მყოფა. Დაიწყო ტყუილი კონესა და გმინვა. ქმარმა ჰკითხა: რა გიშველისო? ციქარას გულღიზლის გარდა ვერაფერი მომარჩენსო, უთხრა ქალმა. იცოდა. ციქარას დაკვლა ბიჭს დარდით დაასნეულებდა და ბოლოს მოუხებდა. მამა შეწუხდა ამ სიტყვების გაგონებაზე, მაგრამ რას იზამდა? ქალი რომ ლოგინიდან აღარ თგებოდა, გადაწყვიტა დაეკლა ციქარა. Მეორე დილას ვაჟი ხედავს მამა დანას ალესავს. რა გინდა მამა ეგ დანა? რისთვის ალესავო? კითხა ვაჟმა. ციქარა უნდა დავკლაო, უთხრა მამა. დაღონდა ბიჭი, მაგრამ რა უნდა ექნა? წავალ. წყალს მაინც დავალევინებო, უთხრა ბიჭმა. წაიყვანა ციქარა წყალზე. ასმევს წყალსა და ტირის. Iris ისე რომ მისი ცხრემლები წყალს ეწევიან. Რა გატირებს ჩემო მეგობარო? Რაზე ითხრი თვალებს შემოგევლო შენი ციქარაო? ბიჭმა მიიხედ მოიხედა. ეგონა მომესმაო. შეშინებული და განცუფრებული დიდხანს გონს ვერ მოსულიყო. ბოლოს მიხვდა რომ თავისი ციქარა ელაპარაკებოდა. დაკვლას გიპირებენ. Დაკვლასაო, მიუგო ვაჟმა. ვიცი ჩემო მეგობარო, მაგრამ არ ჩემ მოგერის კარგი დღე. წადი, წამოიღე ერთი სალესავი, ერთი სავარცხელი და ერთი ბოთლი წყალი. შემაჯექი ზურგზე და გავიპაროთო. ვაჟმა მოიტანა ყველაფერი და მოვიდა. ციქარამ შეისვა ვაჟი ზურგზე და გაქუსლეს. Mama ელოდა და ბიჭი რომ აღარ მოbrunდა, წავიდა წყალზე. ბიჭი იქ არ დაუხვდა, აქეთეცა, იქითეცა, მაგრამ შვილისა და ციქარას ასავალ დასავალი ვერ შეიტყო. დედინაცვალმა გერის დაკარგვა არა ჩააგდო, მაგრამ როცა ქმარმა უთხრა: ციქარაც თან წაიყვანაო? ერთი წყეული ღორი ჰყავდა და ის გამოუყენა. Mirbis ciara, miarbeninebs patara megobas, mizdevs eshvebdalesili ghori esaris unda daetsios rom ciara mutkhrabits raghasheli megobaros sikpili twaltin gvidgas gadaghvare botli tsqalio. Gadaghvara tsqali bichma gachnda sashineli zqva. Ghelav zqva shavat. Sikpils ukhadis qelas, magram ghori ar udrkeba zultebis tsamas da mitsuravs. Sanam ghori zghvas gadasuravda tsikaram da imisma megobarma karga gza gaiares bolos gamovida ghorits tsikaram utkhra vashs tavi miibrune aba modis tu arao miibruna bichma tavi shos buzisodenat ragats morbiso tu moprinavso utkhra tsikaras ek ghoriao miugo tsikaram mirbis tsikara miakhroleps bichs morbis ghori chota kidevda daeceva tsikaras gadaagdes savartskhelio shezakha bichs tsikaram გადააგდო ბიჭმა სავარცხელი. უცებ ისეთი წვრილი და ხშირი ტყია იყარა, შიგ თავი კუც ვერ მოიბრუნებდა. შჭრა ეშვებით ღორმა ტყე, შჭრა და გავიდა. მირბის ციქარა მიაქროლებს ბიჭს, კარგაგზა გაიარეს, მოიხედა ბიჭმა, შორს ბუზივით ისევ რაღაც მოჩანდა. ბუზის ტოლა რაღაცა ჩანსო, უთხრა ციქარას. ღორი მოგდებსო, მიუგო ციქარამ. ცოტა კიდევ და ღორი ციქარას დაეწევა, მაგრამ გადააგდებს ვაჟი სალესავს და აი მართება თვალუწვდენელი კლდე ციქარასა და ხორშუა. შჭრიის ღორი, შჭრიის რაც ძალდაღონი აქვს კლდეში საფეხურებს და ადის ზემოთ. შუა ადგილზე რომ მივიდა ღორი, დაუსხლდა ფეხი და უფსკრულში ჩაიდგა. წაიღო ჩემიცა და თქვენი ჭირიც. ბიჭსა და ციქარას ხსნის იმედი მოეცათ. იარეს და გავიდნენ სამშვიდობოს.
Țicaram gaiqvana biciert trial mindorze. Ikerti alvis xeidga, misi kenzaro tsasas tsvdeboda. Shesvazet misca ori salamuri erti saqirvaramo, erti salkhino da utkhra. Mezala. Marto kavivli mindrat, balaghs mobzovda virchen tavs. Shen akijeki, turame gagichirdes. Saqirvaramo salamuri da ukari da, mashinve ak davibatebi. Tu gilkhindes. Salkhino salamuri da ukari, saqmelsats is mogitans da. Sasmelsatsao, gamoetkhova da tsavida tsikara. Biçi ichda alvis kheze da ukravda salkhino salamurs. Gaigona ertma metsvarem salamuris khma, zalyan moetsona da miqva khmas. Mivida alvis khestan da khedavs. Biçi salamurs ukravs. Peplebi ki garshemokhvevian. Salamuris khmaze tamashoben da irevian ertmanetshi. Metsvares Shuri taerso tvalebi da gadaqvita kheltekdo salamuri. Chamodi erti dzits, machvene ek salamuri risgan aris gaketebulio da uzakha vars, magram vaji ar chamovida. Tsikaras khonda natkvami, alvis khidan ar chamokhvideo. Adga shuriani metsvare, tsavida khelmtsipestan da muakhsena. Amada amadgilas, erti da amadgilas. Ერთი ბიჭი ზის ალვის ხეზე და ისე უკრავს სალამურს, რომ იმისი დაკვრით მთელი ქვეყანა ხარობსო. ხელმწიფემ მაშინვე დაიბარა თავისი ნაზირ ვეზირები და უთხრა: ან თქვენ უნდა მომგვაროთ ის ბიჭი, ან კაცი იშოვოთ იმისი მომყვანიო. ნაზირ ვეზირებმა ხელმწიფესთან ერთი მოხუცი ქალი მიიყვანეს. მე მოგვრით იმ ბიჭსაო, უთხრა ხელმწიფეს დედაბერმა. Adka dedaberi, tsaiqvana erti tkha, tsaiqo sadgisi da mivida alvis khestan. Biçi ziis tavistvis alvis kheze da ukravs salamurs. Dedaberi, alvis khis dzirshi dadga, amoiqo sadgisi da chkhleta dauzqo tkhas. Chkhavi saqali tkha, vajma rom dainakha mokhutsi tkhas achkhavleb da dauzakha. Ra sashvrebi didedo, ra dachkhavleb mak tkhasao. Dacă minda, șvilo da ver da miclaus, imdeni sikete mihali, ceamodi da da mihali. Bici iras moi picreb da rom mohuc, galat e do gulși, ceavi da zirs, deda permaraha džadoti gabruada da acina. Asc izda, ca ihuanesm dzinare bici helmci piscatsema da ceasves tsahragli tulși. Bici ca moi huiza, hedav statueve bulia. Da, onda, da, izcot irili. Inatrata visi salamurebi, magram, misi salamurebi, alvis hezeh arnen ohrat darčenilebi. Bici panjarastan dačda da, cas miac kerda. Andros, zhraglitus, hvalma čamo uphina. Da, ina, havasma da šezdaha, hvavo, hvavo, sad mi prina, sad mi gečkareba, cadi šeni švilebism zesa mindorširom alvis hedgas, zet če mi salamurebija da, ak mu mi taneo. Merom lesav čamdi da, šen, kveps mestrodi, agar gaksom, co? Upasuha hvavma da, gaudga gzas. Gakola tvali bičma da, čamokara cremlebi. Gadmoi prina beguram. Chito, chito, sheni bartqebis gazrdasa, mindorshi alvis kheze salamurebi damrcha da momitaneo. Shen rom makhes gvigebdi da budes gvishlidi, vera, ver mogitan. Svasas tkhove utkhra beguram da gasilda. Gaqola imasats tvali bichma da chamostsvivda tsremlebi. Bolos mertskhali dainakha da shestira. Sait mi prinau mertskhalo. Sait ken mi eshured. Mindort rom alvis khekharobs, tsivi tsqaronits diano, peplebits ikas khdebian turpa ç'rel mkhrebsa shliano, sheiqrebian chitebi qavilis shekrbebiano, tsikara tsimattan modis, ik dainakhav khvtiano, salamurebi tsikaris, uchemot dalpebiano, gaprindi. Ak momidane, chemo lamazom khriano. Gaprinda mertskhali da moutana salamurebi. Daukra saqirvaramo salamuri vajma, daukra da aatira.
Țicaram cai gonatuara salamuris hma, mașinve ca eșura vajisken. Gap trebuli e țarchebit, țhraglit uzda, tauț om treva. Rva cari gateha, magram mețhre, cari romunda gaeteha, țalir ca mostrba. Da, onda țicara. Tavis rkasi si arcio, dar gorț, negobris tueobas. Hmerț, rkașe stova. Uțep erti tagui, gamuțura da țicara sutra. Las momțem, rkarom mogaba. Șens leșsho macmevo. Gacmevo utra țicaram. Tagma gaum telar ca, eța țicara da șeleța, mețhrec arit, șevi da biștan, șeisua zurgze megobari da, gaeșura alvis hisagen. Șesua țicaram bici alvis heze da tavat isev mindor și țavida. Ici da bici alvis heze ucrab da salhido salamurs da, ertoboda, uțep țicaram uagonda da, dana homonda. Da ucra saci irvaramo salamuri magram, țicara arga mocinda. Raga sizam da, țamovida sadzebnelat, bevri ezeba bolos, ert kordzem kudari ipova. Da emho bici țicaras da, atirda, ise gulsaklava tirodarom, misi codvit, balahnic tirodnen, agar irheodnen, peplebi agar prinavdnen da, zhrem zahridnen. Vai me, čemu cikara, mostkvam da bici, ušeno dahla, raga mešelebo. Amdro, saidan ga cis tagui gamozura, cikara strom kaga umtela, cikara s leši sačmelat mosuli ho turme. Rom da inaha bici, ja se saco dava tiro da utkra. Raz momcem, cikara rom gagi cocchlo, šens leš scho mačmevo. Logondki, čemi cikara ga cocchlela, gačmevo utkra bičma. Gaik ca tagui, ikve mikrip, mokrip, ragac balaki, muarbenina, cikara sau samousada, ca cocchla. Moehvia bici hars, jaler seba, toalepsu kocnis, cikara cpirsu tatuneps, bici sada, lokavs. Aba, gheqopat, utkhra taguma bichs, me ukve kargad momshivda, sheni siklilis druao. Gaiktsa tagui, mokripa sasiklilo balakhi, moitana da bichs gauzoda. Bichs aretmoboda tsikhara, magram piroba khom unda sheestrulebina da tavisi megobrisatvis momkvdariqo. Is iqo bichi unda shekheboda balakhs, rom taguma utkhra. Mi patiebia sikvili. Tkven nairi megobrevi, chems dghesh ar minakhavs. Itsotskhlet marado. Bichi gons ver mosuliqo rom tagui gakhra. Gakharebulma tsikaram sheisva tavisi megobari zurgze, tsamoigo salamurebi. Gakhrola bichi akhla sva adgila, sva mkhareshi, sadats art shuriani metsvare iqo da arts kudiani dedaberi. Shesva ert alvisxeze da mistsa salamurebi. Tviton ki mindorshi tsavida. Bichi akhlats im alvisxeze zis. Ukrav salkino salamurs. Tvitonats kharobs da tel kveqanasats akharebs. Rotsa tsikaras nakhva momdeba da ukrav saqirvaramo salamurs da tsikarats mashinve imastan gachndeba kho.